Bon, ben ça, on va vite aider à être très heureux. On va vite s'en faire. Ne diyor bak sağ sen. Onun kavar bir iki şey izle baron. Zabite. Suktiç. Ve salamız. Noplet. Arıçı kemam için de dresden. Kadın çocuğunu dresden de zabite. Ve salamız da hual dilit. Mart olarak konudan. Kadostan ile barangedem. Mide kato zavallı tertat. ბებიაზე უკვე გითხარით, რომ ბებიას წინასწარ დაურეკა და მეტყვი. მეთქი და ეს რომ დაურეკა ესე მითხრა, რომ მითხარი წინასწარო, მაგრამ არ მქონდა რაღაცა, აი გულში ვფიქრობდი ჩემთვის, რომ დღეს მინდა, მაგრამ არ მქონდა გადაწყვეტილი და საბოლოოდ ესე გადაწყვიტა. ხო და დაურეკა კატოს ვთხარი. ახლა მივდივარ ვაგზალზე, უბრალოდ ვიცი, რომ ასეთი დღეა დღეს და ხოლმე დგომა და ბილეთები მატარებელზე შეიძლება არ იყოს, არ ვიცი. მატარებლით მინდა. ვარ იქნება მატარებლით, ან ავტობუსს, ან მარშრუტკას გავყვებით, მოკლედ და აი ესე. რაღაცნაირად მიხარია. გადავიდე იქით მხარეს. ეს რაღაცა მგონია, ეს გადადება, გადადება, რადგან მეუბნება, რომ ახლა უნდა წავიდე. წავალ ახლა. ბებიასაც ნახავ. იმედია, რატო ვუთხარი, რომ ხვალმოვალ მეთქი და ვერ შეძლო, არ ვიცი. იმიტომ რომ იქ რაღაცა პრობლემები არის, ხოლმე გადმოსვლა, გადასვლა, არ ვიცი, ექსაკითხები კარგად. ახლა რომ გამოვთავ კამერას, გამურეკა ბებოს. ხოთ რა სიტყვის. მიდივარ ვაგზალზე მოკლედ და გრძელებ გაგებინებით. ესეც ასე მოვედი სადგურზე, მაგრამ მატარებელი არ არის, მოკლედ 5-ში მიმავალიო და არ ვიცი, მე ესე არასდროს არ წასულარ, ამიტომ ავტობუსი გადაწყდა. ავტობუსი ზუგდიდი. მოკლედ მე და კატო საღამოს 11 საათზე, ხამი 11 საათზე წავალთ. Папа. Ресет чем сири папа. Цармен тото. Се. Ик, ну када сашвел хит, оно ар. ერთი პირსინგი უნდა ვიყიდო იქ. შიგნით იყიდება. ვიდულობ ხოლმე. რაღაცა ეს პირსინგი გაშავდა და არ ვიცი. ორი დავკარგე. მოკლედ სამი პირსინგი. აღარ არის. ამიტომ წავა და ვიყიდი. ცოტა ღელავ. ყვავილები. ცოტა ხელა, იმიტომ რომ ხალს ურთიერთში მიედი. რამდენი წელია ყოფილა, რომ იცოდეთ.
რამდენი წელი. ხო, ვილო მამიკოსთან დარჩება. ეს. დიდი, სად მიდიხარ, დედი? სად მიდიხარ, დედო? დედი, მამასთან მიდიხარ? მამიკოსთან მიდიხარ? ხო. მე ხუჭო ჯანახი როგორ დაუხუჭო და დღეს განსაკუთრებით მე. ხუშება. დავა. ხუშ. მოდი, მოდი ჩემ. მოდი. რავი პანჯარას დავფიქსი ხო დავკეტეთ. მოდი დე, დე მოდი. მოდი არ უშვებს ხელს როგორ წავალთის. არა მე რომ მივდიოდი იმიტომ. მოეხმარ. და მოდი დავედით. აბედით. ძამო? ძამო დავედით. ძამო. ბრაზილიმა რო გიზებენ? ჰა, ნუ ბრაზო. ბრაზოა? ბოტა. მაიცი რო დაიბადე ჩვენ ბრაზოში გაქვი. ბოტა. დიდი, მაგას მე ცვლი. ბოტა, ბოტა, ბოტა. ცოცხლი. შენს გადაუღე. ნინსე თამაში. ასეძებ მანდ. ოკალა. ა, ოკალა. აი ჩაკე, გიდიანე ფასტ. ჩავდი ვარ ვაგზალზე, კატონა ვიდება კონეტით. გაუჩვი ჩემი ანჩატო ცილი ლუფ მამიკოსთან. აბა ნახოთ როგორ გაჩერდება მიგვენ ხამე. ნახოთ სად არის კანტო. ნახოთ კანტო. ჩვენი გოგო. სად არის ჩემი გოგო? სად არის?
Rama Sikha. Mira, se ela mais é bom, se ela mais é chance. Está na hora de ir a chance. Na hora de ir a chance. Está já salvo, Ahmedo. Ეცით რამდენი წელი არ ყოფილა როგორ თქვენ იმაზე 2018 წელს არ ბოლოს და ისიც ორი დღით საქმეებზე დავიდეთ ისე ამორჩა და ახლა რასაც მოდივარ კიდე მაგრამ რაღაცა ლამაზი მოგონებაც იქნება ჩვენთვის იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილვართ ესე შეიძლება წასულართ ერთად ძალიან მიხარია მაგრამ რაღაცა პატარა ვიდეოს მაინც დავდებ და მოგესალმებით ყველას ხოზენაჭუბა